გადაცემი სპონსორია ADSS Printy. მოგესალმებით ყველას, ვინც მონდომებით ელოდებით ჩვენი გადაცემის მორიგ გასვლას ეთერში, ვინაიდან და რადგან ჩვენ ყოველთვის საუბრობთ ისეთ საკითხებზე, რომელიც თქვენ გაინტერესებთ, ასტროლოგიაზე, ვარსკვლავებზე, პლანეტებზე, მათზე მოქმედებაზე, ჩვენ საქმიანობაზე და პირადად ჩვენზე. მე თქვენი პირადი ასტროლოგი ხათუნა ნოელი გახლავართ და დავიწყოთ განვიხილოთ, თუ როგორი კვირა გველის წინ ასტროლოგიური თვალსაზრისით. მინდა გითხრათ, რომ კვირა საკმაოდ პოზიტიურია, ენერგიულია, მრავალმხრივია, კარგი, ძირითადად კარგი მოვლენებით იქნება დატვირთული. თუ რა თქმა უნდა, პირად რუკაშიც თქვენთან ეს ყველაფერი ჰარმონიულად და დადებითად იქნება ასახული. ყველაზე მთავარი, ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მთავარი მოვლენა, რომელიც ამ კვირას გველოდება, ეს არის მარტის 9 რიცხვში გაზაფხულის პირველი სავსე მთვარეობის დღე. ამ საამოს 21 საათსა და 47 წუთზე გვექნება სავსე მთვარეობის პიკი. მთვარე იქნება ქალწულის ნიშნის 19 საათსა და 27 გრადუსზე და ოპოზიციას გაუწევს მზისა და ნეპტუნის შეერთებას თევზებში. Ну, მოგეხსენებათ, რომ სავსე მთვარეობა ყოველთვის არის მზისა და მთვარის ოპოზიციაზე, ზუსტ ოპოზიციაზე, თუმცა ამჯერად მზესთან აქ კიდევ ნეპტუნიც გვაქვს შეერთებული. საკმაოდ ჰარმონიული ასპექტები გააჩნია სავსე მთვარეობის ღერს სხვადასხვა პლანეტებთან, მათ შორის ისეთი რთული ზეგავლენის მქონესთან, როგორიც არიან მარსი, სატურნი, პლუტონი. ამავდროულად ბედნიერების პლანეტასთან, იუპიტერთანაც ჰარმონიული ასპექტები აქვს და სწორედ აი ამ ჰარმონიული ასპექტების წყალობით მომდევნო ორკვირიანი პერიოდი, ანუ მთვარის ახალი ფაზის დადგომამდე, შეიძლება რომ საერთო ჯამში კეთილის მყოფელ პერიოდად ჩაითვალოს. დღის წესრიგში, რა თქმა უნდა, დადგება ისეთი საკითხები, როგორიც არის ყოველდღიური მოვალეობების გადაუდებელი აუცილებელი საქმეების შესრულება. საჭირო გახდება გარკვეული საბუთების დოკუმენტაციის წესრიგში მოყვანა. ამავდროულად შეიძლება გამოაშკარავდნენ უკვე თევზური ნეპტუნური ხასიათი წვრილმანი თაღლითობები, წვრილმანი თუ მსხვილმანი გააჩნია ალბათ თვითონ მასშტაბებსაც, თვალისახვევის მცდელობები, რომლებსაც თქვენ რომელიც თქვენს მიმართ უახლოეს წარსულში გამოუყენებიათ გარკვეულ არა კეთილსაიმედო ადამიანებს. არ შეეხება ჯანმრთელობას, ჩვენ ვიცით, რომ ქალწულის ზოდიაქო ჯანმრთელობის თემებსაც განაგებს. თავისთავად ცხადია, რომ ეს თემა ასევე წინ წამოწეული იქნება, მით უმეტეს სავსე მთვარეობის პერიოდში ყოველთვის არის ხოლმე რაღაც განსაკუთრებული ფონი, რომელიც ჩვენ ჯანმრთელობაზე არც თუ ისე სახარბილოთ აისახება, თუმცა აი შედარებით ჰარმონიული ასპექტების გამო ეს ფონი ალბათ უფრო განეიტრალებული იქნება. მიუხედავად ამისა, მაინც, რა თქმა უნდა, ვისაც ქრონიკული დაავადებები გაწუხებს, ჯობია რომ სავსე მთვარეობის დღესაც და მომდევნო დღესაც, ანუ 10 რიცხვში პრევენციული ზომები მიიღოთ იმისათვის, რომ ზედმეტი გადატვირთვა აცილოთ ორგანიზმს. ყველაფერს შეხედეთ რეალისტურად, რაც მთავარია, პრაგმატულად, მთელი პასუხისგებლობებით მოეკიდეთ თქვენ საკუთარ ვალდებულებებს. ამ შემთხვევაში სავსე მთვარეობა საკმაოდ პოზიტიურად და ჰარმონიულად ჩაივლის იმ ნიშნების წარმომადგენლებისთვისაც კი, ვისაც შეიძლებოდა რომ სხვა დროს ძალიან რთულად ასახულიყო. კონკრეტულად, რა თქმა უნდა, თევზებსა და ქალწულებს გულისხმობ, ვინაიდან და რადგანაც სწორედ ამ ორ ზოდიაქოს ააქტიურებს სავსე მთვარეობა, პირდაპირ ეხება სწორედ აი ამ ორ ზოდიაქოს. სხვა შემთხვევაში შეიძლება რთული ყოფილიყო, ამჯერად კი პირიქით მათ შეიძლება რომ
გარკვეულწილად რაღაც ჰარმონიული ძრები და ბიძგები დაეწყოთ იმ საქმეებში, რომლებიც აქამდე ცოტა მიშვებული ქონდათ. ვინაიდან და რადგანაც მომდევნო მნიშვნელოვანი ასტროლოგიური მოვლენა 10 მარტს გვექნება, ანუ შემდეგ დღეს, ესეც არ უნდა გამოგვჩეს ყურადღებიდან, რომ მერწყულის 29 გრადუსზე მერკური შემოტრიალდება და დირექტული მოძრაობით კვლავ თევზების ნიშნებისაკენ გაეშურება. თევზებში 16 მარტს გადავადა, ჩვენ ცალკე ვისაუბრებთ კიდევ ამ თემაზე. უნდა აღნიშნო, რომ 12-დან 16 მარტის ჩათვლით ძალიან კარგი პერიოდია ხელშეკრულებების დასადებად, ელექტროხელსაწყოების შესაძენად, ახალი სამსახურის დასაწყებად, თუ სწავლის დასაწყებად, თუ სამგზავრო როგორც გნებავთ, თავისუფლად შეგიძლიათ, რომ გამოიყენოთ ეს პერიოდი უკვე მათ, ვისაც პირად რუკებში მერკური დირექტული ყავთ. სამწუხაროდ, 16 რიცხვის შემდგომ მერკური ისეთი ძლიერი ვეღარ იქნება, როგორც მერწყულის ნიშანში, როგორც ახლა ამჯერად. ამიტომ შესაბამისად, კიდევ გავიმეორებ, 12-დან 16 მარტის ჩათვლით ძალიან აქტიურები შეგიძლიათ იყოთ და გამოიყენოთ ეს პერიოდი მერკურიანული საქმეებისათვის. 11 მარტს ზუსტი ხდება ცაზე მზისა და იუპიტერის ურთიერთჰარმონიული ასპექტი. ეს ასპექტი 6 მარტს ჩაერთო, კიდევ გაგრძელდება საბოლოო ამოწურვამდე, სადღაც 15-16 მარტამდე და მოგცემს შესაძლებლობა ვიყოთ აქტიურები, ენერგიულები და ენთუზიაზმით სავსენი. თუმცა გადაჭარბება ენთუზიაზმში არასდროს არ ვარგა ხოლმე მეგობრებო, იმით რომ შეიძლება გადაჭარბებულმა მოლოდინებმა მერე იმედ გაცრუება მოიტანოს. სწორად შევაფასოთ უნდა ჩვენი ძალები და ისე გადავდგათ გარკვეული ნაბიჯები. რა მიმართულებით გულისხმობ ამ ნაბიჯებს? ეს იუპიტერი ყოველთვის ააქტიურებს ხოლმე უცხოეთის თემებს, უცხო ელებთან კონტაქტები იქნება, თუ ცოტში გასამგზავრებლად კარგი პერიოდი და შეიძლება ეს მოვიაზროთ, ასევე ზემდგომ ორგანოებთან ან გავლენიან ადამიანებთან გარკვეული თხოვნებისათვის, თუ შუამდგომლობისათვის დასაკონტაქტებლად, ასევე კარგი პერიოდია. გავიმეორებ, 11 მარტს განსაკუთრებით, ვინაიდან ასპექტი პიკშია, ხოლო აი 6 მარტიდან 16 მარტის ჩათვლით ასევე ნორმალური იქნება ეს ყველაფერი. გარდა ამისა, მშვენიერი პერიოდი ხშირად სვამენ ხოლმე ჩვენი მსმენელები შეკითხვას და მაყურებლებიც, რა თქმა უნდა, არის თუ არა, როდის არის ჰარმონიული პერიოდი, სასიკეთო პერიოდი საელჩოში შესასვლელად, სამუცხების შესატანად. აი სწორედ ეს მოცემული დროის მონაკვეთი იქნება საკმაოდ კარგი. განსაკუთრებით აქტიურობა, ესე იგი აქტიურობისაგან თავის შეკავებას ვურჩევდი ვერძებს, ასწორებს და კირჩხიბებს, ხოლო აქტიურების ალბათობა ისედაც საგნობი იქნება ალბათ ხისკებისათვის და თევზებისათვის, მათთვის მართლაც რომ კარგი პერიოდი შეიძლება იყოს აი ეს მოცემული დრო. 14 მარტს ორი ერთდროულად ჰარმონიული ასპექტი გახდება ზუსტი მზისა და პლუტონის სექსტილი და მარსისა და ნეპტუნის სექსტილი. ეს ყველაფერი მოგცემს ძალას, ენერგიულობას და ასევე შესაძლებლობებს, რომ ცვლილებები შევიტანოთ მიმდინარე საკითხებში, კონკრეტულად კი იმ თემებში, რომლებიც რაღაც არ გვაკმაყოფილებდა, მათი მიმდინარეობა, მათი მსვლელობა, რაღაც გარკვეული ცვლილებები შეტანა გვსურდა, არ მოგწონდა რაღაცა. აი ამ გარდატეხის შესატანა ძალიან კარგი პერიოდია, აი სწორედ ეს 14 მარტი, რომ ახლებურად მიუდგეთ საქმეს. და რადგან ამ დღეს ნეპტუნიც ჰარმონიულ გავლენებს იძლევა, კარგი იქნება თუ ინტუიციასაც მივენდობით, გამოვიყენებთ, ჩავთავთ. ამ დღეს ალკოჰოლის მიღებაც არ არის ცუდი განტვირთვისათვის, ან წარმატებული დღის დასაწყისის, საქმის დასაწყისისათვის, რომ აღნიშნოთ ეს ჩვენი პირველი ნაბიჯები, მით უმეტეს რომ ეს დღე შაბათია და მომდევნო დღე, როგორც წესი, დასვენების დღეთ ითვლება კვირა.
გააჩნია ოღონდ სამსახურებს, რა თქმა უნდა. ეს ამბები განსაკუთრებით თევზებს და თხის რქებს გაახარებს, მათთვის იქნება აქტუალური. დანარჩენი ზოდიაქოს წარმომადგენლებისათვის მეტნაკლებად გააჩნია აქვთ თუ არა იგივე ნიშანში, ვთქვათ, მზე, მარსი, სატურნი, პლუტონი ან ნეპტუნი. აი, რაც შეეხება უკურსო მთვარის პერიოდებს, რომლებსაც უკვე ტრადიციულად გამცნობთ ხოლმე, ესის პერიოდებია, როცა მნიშვნელოვან ახალ საქმეებს არ ვიწყებთ და მხოლოდ რუტინულს მივყვებით. ამ კვირაში ეს უკურსო მთვარის პერიოდები გვაქვს 10 მარტს 12 საათი და 30 წუთიდან 14 საათამდე. 12-ში გვაქვს 12 საათი და 10 წუთიდან 13 საათსა და 30 წუთამდე. 14-ში 14 საათიდან 15 საათსა და 10 წუთის ჩათვლით. სულ ეს იყო ჩემო მეგობრებო, მომდევნო შეხვედრამდე კეთილი სურვილებით, გემშვიდობებით, გარაგანდებოდეთ. გადაცემის სპონსორია ADSS Printing.